Сул რამდენიმე დღის წინ თბილისში ვაჟებშაველას ქუჩაზე დატრიალებულ ტრაგედიას 9 წლის მარიამი იმსხვერპლა. გოგონა სადარბაზოში 7 წლის დიშულთან ერთად თამაშობდა. ბავშვები მეშვიდე სართულზე იყვნენ. ამ დროს შენიშნეს ლიფტთან არსებული დიდი არე. Тамцави бад დაზიანებული იყო და როგორც ჩანს ბავშმა იქ შეყო თავი. საუბედუროდ ამ დროს ლიფტი მოძრაობდა, კაბინაზე ვითავდა, მაგრამ გოლგოლაჭი მარიამს თავში მოხვდა და მიყენებული დაზიანებით გარდაიცვალა. Როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, მომხდარზე სისხლის სამართლის საქმე 116 მუხლით აღიძრა, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს. Პატარა მარიამი ადვოკატ დიანა მარტიაშვილის ნაბოლარაშვილია. Ოჯახ საცხოვრებელი სახლი ახალი გამოცვლილი ქონდა. Ახალ ბინაში სულ ცოტა ხნის წინათ, დაახლოებით 3 თვის წინათ გადავიდნენ. დიანას მეგობრებს მომხდარზე საუბარი ძალიან უჭერთ. თავზარდამცემულები ვართ, ულამაზესი პატარა მარიამი აღარ ყავს. გონიერი, საყვარელი და ცელკი გოგონა იყო. არ ვიცი, დედამისს როგორ თანავუგზნო ეს ტკივილი. რით ვანუგეშო, რა ვუთხრა, სიტყვები უძლურია ამ დროს. Ღმერთმა გაანათლოს მისი სპეტაკისული, სიტყვები არ მყოფნის, არ ვიცი რა უნდა გითხრათ. Ამბობს დედის მეგობარი ლელი ბჟალავა. პატარა მარიამი დედის ნებიერა იყო. დიანას მარიამი რომ შეეძინა, უფროსი შვილები სალომე და ზურა უკვე სრულწლოვანები იყვნენ. ამიტომ მარიამი დედის ნებიერა გოგო გახდა. მშობლები გაცილებულები იყვნენ. დედა მარტო გაზარდა მარიამი მამის დახმარების გარეშე. დიანა ზრუნველი, მეტის მეტად მოსიყვარულე დედაა. იმაზე ფიქრიც კი გვიჭირს, რომ მარიამი აღარ არის. თითი ვანუგეშოთ დედა. Როგორც შევიტყვეთ ამ საშინელ ტრაგედიას, დიანას 7 წლის შვილიშვილი შეესწრო. ტრაგედიის დატრიალებამდე ბავშვებს ძაღლი ეზოში გაუსეირნებიან. მერე სახლში აუყვანიათ და თამაში სადარბაზოში მეშვიდე სართულზე გაუგრძელებიათ. ლიფტის ტერიტორიაზე დაზიანებული ყოფილა ბადე და როგორც ჩანს იმ ადგილას ბავშვმა თავი შეყო. ამ დროს ლიფტი მოძრაობდა, ვიღაც ზემოთ ადიოდა. კაბინა ზევითავიდა, მაგრამ ლიფტის გორგოლაჭი, ანუ გირი, ბავშვს თავზე დაეცა და მთელი სახე დაუზიანა. დიანას 7 წლის შვილიშვილი ჰყავს. ის შეესრო ამ ტრაგედიას და მისი თქმით მარიამი იმ ადგილიდან მას გამოუყვანია. ბავშვი სრულ შოკშია. ბუნებრივია სასწრაფო მაშინვე გამოიძახეს, მაგრამ სასწრაფო სამედიცინო ბრიგადა მოსვლა 9:30 საათით დააგვიანა. მას მაინც არავინ დალოდებია. მეზობელმა ბავშვი მანქანაში ჩაისვა და სასწრაფოდ რესპუბლიკურ საავადმყოფოში წაიყვანა. ამ მეზობლის თქმით, ბავშვი რომ ხელში აუყვანია, ისეთი რბილი ყოფილა, რომ მეზობელს გონებია, ბავშვი ცოცხალია და გადარჩებაო. სამწუხაროდ, ლამაზი პატარა მარიამი ვერ გადარჩა. Და ეს უბედურება დატრიალდა. საინტერესოა, რას დაადგენს გამოძიება და დადგება თუ არა ვინმეს პასუხისმგებლობის საკითხი, მაგრამ ფაქტია, რომ ეს დაუდევრობის შედეგია. არ შეიძლებოდა ასე ღია ყოფილიყო ლიფტის ადგილი. ლიფტების კომპანია ხომ ემსახურება კორპუსს, ფულს ხომ იღებენ და ხომ უნდა იყოს მოწესრიგებული ლიფტები მთლიანად ისე, რომ ასეთი ტრაგედიები არ მოხდეს. საშინელ დღეშია მარიამის დედა. სულ წამლების ქვეშ არის. ტელეკომპანია პეკატივი ღრმა მწუხარებას გამოთქვამს მომხდარის გამო და სამძიმარს უცხადებს დაღუპულის ოჯახს. აქვე დავამატებთ იმასაც, რომ დიანა მარტიაშვილი, ჩემი, პირადად ჩემი, ქეთსესიაშვილის მეგობარი გახდა. ჩვენ ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა. არანაირად არ მყოფნის სიტყვები და ძალა იმისა, რომ რაიმე ვუთხრა დიანას, ან რა ვუთხრა, ან როგორ შემიძლია ვანუგეშო. წარმოუდგენელია ამ დროს ნუგეში, რა ვუთხრა დიანას. დიანა და მე წლების წინათ ერთად მუშაობდით პრესპრემიერში. დიანა არაჩვეულებრივი ადამიანია და უნიჭიერესი პროფესიონალი, ადვოკატი. სულ ცოტა ხნის წინათ დიანას უფროსი ქალიშვილი სალომეც, ჩემი თანამშრომელი, პეკატიველი იყო. რა ვუთხრა სალომეს, რითი ვანუგეშო, ან რა ვუთხრა ზურას, რომელიც ჩემს ხელში გაიზარდა. სალომე და ზურა დიანას პრესპრემიერში მოყავდა ხოლმე ხშირად. რა ვუთხრა მათ. ერთადერთი იმის თქმა შემიძლია, რომ ანგელოზი ზეცაში უფალთან გაფრინდა. უფალი ფარავდეს
მარიამის, ყრმა მარიამის ლამაზ სულს.